წარმოგიდგენთ გამარტივებული ცხოვრების რეცეპტებს სრულად ახალი ინტერნეტ ბანკის შიდა სამზარეულოდან. თუ კი გსურთ თანაბარი, თქვენ ის უბრალოდ უნდა გახსნათ. Და თუ კი გინდათ აიღოთ ახალი ბარათი, თქვენ ის მხოლოდ უნდა შეუკვეთოთ. Da shemdeg aiqot. Gzavnilebis gagzavnats da mihebats iseti martivia, rogorc arasdros. Shakari? ახალი ინტერნეტ ბანკი ყველა საბანკო ოპერაციის შესრულება ორი თვის განმავლობაში უფასოდ შეგიძლია. გვეწვიეთ აიბანკიზე და დააგემოვნეთ სრულად ახალი ინტერნეტ ბანკი ნებისმიერ დროს. ასევე არ დაგავიწყდეთ უყუროდ გამარტივებული ცხოვრების რეცეპტების სხვა გამოშვებებს.